ქალბატონი მარინა თურქაძე სტუდიაში. ქალბატონი, მოგვიყვებით დიაგნოზის შესახებ, რომელიც 2006 წელს დაგისვეს. 2006 წელს მარცხენა კეთში ვიგრძენი ძლიერი ტკივილი. ჩემო მეუღლემ წამიყვანა ონკოლოგიურ საავადმყოფოში გამოსაკვლევად. მე მიმალავდნენ დიაგნოზს, მაგრამ თქვენ მიხვდით? არა. ხო? მოვითხოვე. მართალია, ყველას აქვს უფლება მოითხოვოს საკუთარი დიაგნოზი. რომ პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ რომ გამეგორი რა რის წინაშე ვიდექი და როგორ მებრძოლა. მითხრეს ავთვისებიანი სიმსივნე. გადავწყვიტე ოპერაცია. ჩემი შვილის უფროსი ვაჟიშვილის თვალებს რომ ჩავხედე, დიდი გადიდებული წყლიანი თვალები დავპირდი. ნუ გეშინია დედა, მე სიკვდილს არ ვაპირებ. აი განწყობა. ჩემი შვილები უნდა გავზარდო მეთქი. ზრდით შვილიშვილებს? ხუთი შვილიშვილი ვარ და დიდი დიდედა. აი. ოპერაცია მწკინვალე ჩაიარა. ჩატარდა მარცხენა სარძევე ჯირკვლის სრული მოკვეთა. ჩატარდა ქიმიის 6 კურსი. ეს 2006 წლიდან ხდება. 2006 წელს ჩამიტარდა ქიმიის 6 კურსი. დავიწყე მუშაობა, მუშაობ საბავშვო ბაღში. ხი შვილიშვილებს აზრდით, არამედ. მაშინ აი როდესაც ესეთი მძიმე წუთები, საათები, დღეები იდგა და უბრუნდეთ უკან, რა ხდებოდა თქვენთან ოჯახში, როგორ მიიღო ოჯახის წევრებმა ეს ინფორმაცია, როგორ დაგიდგენ გვერდში? ოჯახი ძალიან განიცდიდა. განცდა გადმომედო მეც, მაგრამ ვეძებდი გზას, როგორ გადამელახა ეს დაავადება. იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეს დაავადება თუ დროზე გამოირკვა, არ არის მომაკვდინებელი. უნდა იბრძოლო. თქვენ თავიდანვე დაიჯერეთ და გჯეროდათ, რომ თქვენ ამ დაავადებას შეებრძოლებოდით და გამოიმარჯვებდით მას. დაგვემთანხმება, რომ ეს არ არის განაჩენი, ეს არის დიაგნოზი, რომთან ბრძოლას აუცილებელი. სხვა დავამატო რა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თვითონ პაციენტი როგორ შეხვდება ამ თავის დაავადებას რა განწყობით. ან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ჟინს, იმ ბრძოლის უნარიანობას, რასაც შემდგომში პაციენტი გამოიჩენს და მერწმუნეთ, რომ ეს ნამდვილად აისახება მერე შედეგებზე რა. გასახვა ნამდვილად საფეზია, როგორც ის ქალბატონს ერთი დღეც კი არ გაუცდენია სამსახურში. ის ყოველდღურად აკეთებს თავის ამოს, ანუ მისი შრომის უნარიანობა მიუხედავად ამ დაავადებისა, ერთი წამით არ დაქვეითებულა და არ დავარდნილა, ასე ვთქვათ. დღეს როგორც ცხოვრობს, ყოველდღიური ცხოვრება როგორია თქვენი? მუსიკა, პედაგოგიკა და მთელი ნაირსახეობა ბედნიერი ცხოვრებისა. წერ ლექსებს ბავშვებისთვის. ცეკვა ბავშვებთან, ხატვარი არა ვარ, ხატავ ბავშვებთან, მომღერალი არა ვარ, მღერი ბავშვებთან. ბავშვები დიდ ძალას გაძლევს. შეიძლება სხვა მთქვას, მე რო ბაღში არ მუშაობ, მე რა? მეგობარი ხო ყავს? კულალობის დროსაც არანებებდით თავს სამსახურს და დადიოდით? დიახ, როცა დავამთავრე ქიმიოთერაპია, იმ დღესვე სექტემბერში გავედი სამსახურში. სიარული ახლიდან ვისწავლე, შემეცვალა ჰაბიტუსი. ცოტა გავსუქდი. მაგრამ უნდა მივაქციოთ ყურადღება, ამ დროს ჯობია ფორმაში იყო. ბევრს დავდიოდი. და აი ასე, მოვედი აქამდე. და კიდე დიხანს იულით? ნამდვილად. კიდე მე და მინდა ვიმართო ქალბატონებს. ქალბატონებო, ძალიან გთხოვთ, წელიწადში ერთხელ ან ორჯერ მაინც გამოყავით თქვენთვის დღე. მიაკითხეთ თქვენთვის სასურველ კიდე, თუნდაც სკრინინგზე გაეკონტროლეთ აუცილებლად. ადამიანი თავის თავთან მარტოა. მარტომ უნდა დასახო გზა, ან წინ, ან გაიყინო. მოდი გავალღოთ ყინული და წავიდეთ წინ, ჩვენ გავიმარჯვებთ. ყველაფერი თქვენ ქალბატონო მარინა, ზუსტად აი მისთვის რომ გამოიყურებით ასე ხართ, ესეთი შემართებით გაქვთ ესეთი განწყობა, რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა როგორც თქვენ, ასევე თქვენს ექიმებს ამისთვის რომ თქვენ ცხოვრობთ ესე აქტიურად დღეს. მე სულ სხვა თვალით შევხედე სამყაროს. თურმე როგორ მყვარებია სიცოცხლე, თურმე რამდენი რამე შეიძლება მოასწროთ. არაფერი არ დაგენანოთ იმისთვის, რომ მიაღწიოთ მიზანს და ბოლოს თუნებას დავთავთ. ერთ პარალექს წაგიკითხავთ.
მოვეფეროთ ერთმანეთს. გაზაფხულის მოფერება. ხედავ, აყვავდა მიწა, გალახდა. გესმის? გაისმა ჭიკჭიკი მერცხლის. ზეცამ გააღო კარი ამაღდა წყალში თევზები ცურავენ ვერცხლის. ხეზე გამოჩნდა პაწია კვირტი. გაცოცხლდა ტყე და განათდა მდელო. გაზაფხულია. ნაზი ფერება. რა ლამაზია დღეს საქართველო. Браво.